ფელი აბსოლუტურად არ გაუკეთებია, როგორც ვარ ღარიბი და გაჭირებულები, ისე ვარ ეხლაც დარჩენილები. მე არ ვიცი რას ფიქრობენ და რატო ფიქრობენ. გვაოცნებენ შვილო. ერთი რამე რა შეასრულა? ერთი შეესრულებია, ერთი. ან პენსია მოემატებია, ან ხალხზე რაღაცა მიეცა სამსახურები. ან ეს რა ვიცი, ამ ყლელობები და რა ამბავია კიხედა. ძალიან ცუდი, როდის გადავლენ ესენი, როდის წავლენ, ერთი სული გვაქვს. 95 წლიდან ასე გაგიშვეთო პენსიაში ივანიშვილმა დაუკვირდება რა, არ გააკეთა. იმიტომ მივეცი ხმამას. მე გითხარით, ბეურ რაღაცები გააკეთა და გასაკეთებელი ბეურია. ყველა ფერს უსმად ვერ გააკეთა. რას ფიქრობ? ჩემი აზრით არ შეასრულა. არც ოცნება შეუსრულებია და არც არავინ და არც არავინ არ მოვა კიდევ შემსრულებელი. მე მგონია თქვა ბოლომდე შეესრულებია ის, რასაც გპირდებოდა, მაგრამ რაღაც მაინც ჩემი აზრით ცოტა შეიმჩნევა წინსვლა. სულებრა გააკეთა პოჩი. ხელი შეიქნეს ყველაფერზე. იბიჭავენ ფულეს მაგრა ჯიბეში. გეტაფხაზე ყველაფერი განძირდა. ყველაფერი განძირებულია, რა ვქნა ჩვენ? კარტოფის ერთსა, ხალხზე ერთსა მიორსები. ძალიან უმოყოფილო ვარ. ლაიდან გაასარდა პენსია 125 ლარამდე და აგენ 10 ლარი მოგვიმადეთ. დიდი იმედი მქონდა ბატონ ბიჟინას. მოდი ერთი წუთი აგენ. და რა მოლოდინები ქონდა დაუშვათ მოსახლეობას. გოგისაც დაუჭერ, გოგისა. რამე შესულდა? დაეთვიდა ამ ქვეყანას, არაფერი არ შეუცვლია. დაბრო დაანგრია. დაანგრია. მეგრო დადგა. ხაშურ საკეთი ყვა ხალხი ტრასა გამოსული და ისე ვიქარი, ჯერეგ ვერ გააკეთა ამტენა ხნებში. ეგენო ეკონომიიდან და კოლაფით გაცემული იყო რა. თავარი ეკონომია გაცემულია და ნაბოლ ხალხი წინ უკან უკან ის ხალხი.